საღამოს პიკი საათი. საინფორმაციო ანალიტიკური პროგრამა. დავით პაიჭაძესთან ერთად. მოგესალმებით, კონსულტანტ პიკის საათ სტუდიაშია დავით პაიჭაძე, ჩვენი სტუმარია რომან გოცირძე, ეკონომიკური განვითარების ცენტრის დამფუძნებელი. თქვენ ხვდებით, საუბარი შეეხება ეკონომიკურ საკითხებს, რომელთაც ფიქრო პარაკლია სიმწვავე საქართველოში. გამარჯობა, მადლობთ რომ მომზადეთ დღეს. დაგამშვიდობისა. პიკის საათი. აქტუალური დღის წესრიგი, სასარგებლო ინფორმაცია, ახალი ინტერპრეტაციები, აზრთა მრავალფეროვნება. საღამოს პიკის საათი. საღამოს პიკის საათი. დავით პაიჭაძესთან ერთად. პაიჭაძესთან ერთად. სამშაბათ დღეებში 17 საათსა და 5 წუთზე. ტალღაზე FM 102.4. 102.4. დავიწყოთ პიკის საათი დასაწყისში ჩვენი კოორდინატები. რადიო 1.g, ეს არის ინტერნეტ მისამართი. აქ შეგიძლიათ პიკისაც უყუროთ და უსმინოთ პირდაპირ ეთერშიც და ჩანაწერსაც. FM 104.4-ზე თქვენ ახლა უსმენთ პიკისაც რადიო მიმღებით. ხოლო ჩვენთან დარეკვათ თუ მოგესურვებათ, შეგიძლიათ აკრიფოთ 2491-2249-2492. ჩვენი სტუმარია რომან კოცირძე, ეკონომიკური განვითარების ცენტრის დამფუძნებელი. ასევე მოდინე, რომ თუნდაც ვერ ვიხსენებ ოფიციალურ პირს, რომელიც ამ მოდინეს შექმნა, მაგრამ მოდინე იქნება ხოლმე რაღაცნაირად აი ჰაერში, ფლუიდებითაც ხო, გავრცელდება ხმები, განწყობები და ერთ-ერთი განწყობა იყო, რომ აი როგორც კი ეროვნულ ბანკს გამოიყოფა საზედამხედველო ფუნქცია და ის გადავა მთავრობის და კომდებარებაში, მარი დაიწყოს გამყარებას. სამისოთ ვიცით, მთელი პერიპეტიები მოხდა. პარლამენტმა ბოლოს მიიღო კანონი, გადალახა პრეზიდენტის ვეტო, პრეზიდენტმა ცხელი მოაწერა. ახლა უნდა შედგეს და დაკომპლექტდეს ეს ორგანო, რომელიც გავიდა ბანკიდან, შესაძლოა სულად ახალი ორგანო იქნება, ანუ იმავე შემადგენლობით ის ვეღარ იმუშავებს და ამ ლარს მაინც გამყარების პირი არ უჩანს, მაგრამ თავისთავად საინტერესოა რა ხალხით შეიძლება შეიფსოს ეს ორგანო, საზედამხედველო ფუნქციით და კონტროლის ფუნქციით აღჭურვილი ორგანო და რა რისკისა სიკეთის მატარებელი შეიძლება აღმოჩნდეს ის აი ამ ახალ სტრუქტურულ განლაგებაში, როგორც ითქვე. Ну, მართლაც დღეიდან ფინანსურ საზედამხედველობაში ახალი ეტაპი იწყება. რა თქმა უნდა, ის რაც მოხდა იყო ძალიან ცუდი და მხოლოდ მის გამოყოფაში არ არის საქმე. ეს რომ ყოფილიყო შვიდ პირობებში შეთანხმებულად სტაბილური ლარის პირობებში რომ არ ყოფილიყო ესე დიდი რყევები, მას რომ არ ქონდა პოლიტიკური ქვეტექსტები და რომ არ ყოფილიყო ხელისუფლების სხვადასხვა შტოს შორის ბრძოლის ასე ვთქვათ თემა, მაშინ შეიძლებოდა ეს გამოყოფა ნაკლებად მტკივნეულად დამთავრებულიყო და მის შედეგი არ ყოფილიყო ესეთივე ცუდი როგორც არის დღეს. ლარის გაუფასურებაში საკმაოდ დიდი როლი ითამაშა ხელისუფლების უპასუხისმგებლობამ, მისი სხვადასხვა შტოების, მათ შორის მთავრობის, რომელიც უფრო ზურგში ყო ამოფარებული მის მიერ დაქირავებულ ეგრეთ წოდებულ ექსპერტებს და რომელსაც მთელი წლის განმავლობაში ელაპარაკებდა და თავის წარუმატებლობას ამართლებდა ეროვნულ ბანკში, თუნდაც აი ამ ზედამხედველობის ყოფნით. რა თქმა უნდა, დეპუტატები, რომლებმაც შემდეგ შეიმუშავეს ეს კანონი და ზედამხედველობა ფაქტობრივად უკვე დამთავრდა გამოიყო, თუმცა ეს კანონი მათ არ დაუწერიათ, ეს დაიწერა მთავრობაში და უბრალოდ დოკუმენტი შეიტანეს პარლამენტში და ასე ვთქვათ პირველ პლანზე გამოიყვანეს ეს ადამიანები, რომლებსაც არავითარი კავშირი არ აქვს ზედამხედველობის შესახებ ახალი კანონის შექმნასთან. და ბუნებრივია, ეს იყო პოლიტიკური ბრძოლის შემადგენელი ნაწილი. ერთ-ერთი ამ ბრძოლის ელემენტი იყო ეროვნული ბანკის დასუსტება და შუაზე გაყოფა, ვინაიდან ეროვნული ბანკს აკომპლექტებს ფაქტობრივად პრეზიდენტი, ის ქმნის ეროვნული ბანკის სამთავრობო საბჭოს და სამთავრობო საბჭოდან ის ნიშნავს ერთ-ერთ პრეზიდენტს, ერთ-ერთ ასე ვთქვათ პრეზიდენტს და ვიცე-პრეზიდენტებს. ამიტომ ეროვნული ბანკის ყველაზე ესეთი რეპრესიული, თუ შეიძლება ასე ვთქვათ, ყველაზე გავლენიანი ნაწილი, რომელსაც აღზევ მოქმედება ფინანსურ სამყაროზე, ბანკებზე, მის კლიენტურაზე გადაწყვეტა ვიღაცებმა, რომ დაეთრია, ასე ვთქვათ, უხეშად. და უბრალოდ პრეზიდენტ მარგველაშვილს გაუყვეს ეროვნული ბანკის შუაზე. ხო, ამას ხსნიდნენ
თითქოს და ლარზე ზრუნვით. ვისი წარდგინებით უნდა დაკომპლექტდეს? ანუ რა შენაკადები შეიძლება? ეს ამას რა თქმა უნდა დააკომპლექტებს უკვე მართველი ხელისუფლება. მთავრობა დააკომპლექტებს. ან ერთპიროვნული წარმოდგენი კანდიდატების მთავრობაა? შვიდი არის საბჭოს წევრი და ამ შვიდი წევრიდან ორი ავტომატურად იქნება ეროვნული ბანკის პრეზიდენტი და ვიცე-პრეზიდენტი, ხოლო მის დანარჩენ ხუთ ნაწილს წარადგენს მთავრობა, შემდეგ ამას ამტკიცებს პარლამენტი და სამეთვალყურო საბჭო შემდეგ ქმნის ნიშნავს დირექტორს მართველი ვინც იქნება. და ფაქტობრივად შემდეგ ეს მართველი ახორციელებს უკვე ყოველდღიურ საქმიანობას. ამიტომ ის თითქოს და ამ უწყების გამოყოფა ლარზე ზრუნვით იყო ნაკარნახები, ეს იყო მოსახლეობისათვის თვალში ნაცრის შეხრა. ამას არავინ არ იჯერებდა, არც ერთი ნორმალური ექსპერტი, არც ერთი მეცნიერი, ამას არ იჯერებდა არც ერთი საერთაშორისო ორგანიზაცია და დღემდე სავალუტო ფონდი აცხადებს პროტესტს საერთაშორისო. და ეს პროცესი დამთავრდა თუ არა? ერთხელ რო თქვა იმის მერე კიდევ და ძალიან მნიშვნელოვანი ვითარებაა დღეს შექმნილი. კანონი მიღებულია, პრეზიდენტმა მოაწერა ხელი და ძალაში შევიდა. ეხლა უნდა დაიწყოს ამ ინსტიტუტის ფორმირება, მაგრამ საავადმყოფო ფონდს აქვს მოთხოვნები, რომ კი მოხდა ასე ჯანდაბას, ეს არის ცუდი, მაგრამ ვინაიდან იმდენად მნიშვნელოვანია საბანკო ზედამხედველობის როლი ქვეყნის ფინანსური სისტემის სტაბილურობაში და განსაკუთრებით ეხლა ეს საავადმყოფო კრიზისია, ნუიჩკარებთ ამ უწყების რეფორმირებაში და 9-თვიანი გარდამავალი პერიოდი უნდა შევიდეს ზალაში. მაგრამ ეს როგორ შევა ზალაში, როდესაც კანონი მიღებულია და უკვე კანონი ავალდებულებს ხელისუფლებას, რომ დაიწყოს საბჭოს ფორმირება და დაიწყოს მუშაობა ზედამხედველობის ორგანოზე. რა მოხდება? თუ საავადმყოფო ფონდის ეს რჩევა, რომელიც მთავრობას უდევს მაგიდაზე, არ შესრულდება. ეს იმას ნიშნავს, რომ საქართველოს აქ აღებული სესხის საავადმყოფო ფონდიდან და სესხის ათვისების შემდეგ დგება მიმოხილვა, რევიუს უწოდებენ. და ამ მიმოხილვაში საავადმყოფო ფონდი, ეროვნული ბანკი და მთავრობა აჯამებს გაწეულ მუშაობას და თუ რამდენად იყო ეს სესხი გამოყენებული მიზნობრივად და იქნა თუ არა ის პირობები შესრულებული, რაც აი ამ ეგრეთ წოდებული სტენდბაის სესხის აღებას უძღოდა წინ. შემდეგ ეს დოკუმენტი მიმოხილვა მიდის საავადმყოფო ფონდის აღმასრულებელ დირექტორთან საბჭოში, ხდება მისი განხილვა და დამტკიცება. თუ არ დამტკიცდა, მაშინ მომავალ ტრანში არ შემოვა. ეს იყო 155 მილიონი დოლარი, ძირითად ნაწილი ფული შემოვიდა და რაღაც ძალიან მცირე რაოდენობით არ მახსოვს, მე მგონი 110-115 მილიონი არის დარჩენილი. შეიძლება ეკითხოთ კი, მაგრამ რა არის მე 9 მილიარდ ბიუჯეტში თუ არ შემოვა საავადმყოფო ფონდის სესხის რაღაც კუდი 15 მილიონი რაღაც ნარჩენი. არა, ეს ასე, ეს იმას ნიშნავს, რომ მას უკვე უყურებს სხვა საერთაშორისო ორგანიზაციები, მასზე მიმული არის ევროკავშირის გრანტები დაახლოებით 50 მილიონ დოლარის ოდენობით და თუ საავადმყოფო ფონდის მიმოხილვა არ დამთავრდა და მთავრობა მას ხელი არ მოაწერა, არა დამთავრობა არ აწერს ხელს, ეროვნული ბანკი აწერს, დამთავრობა არ აწერს ხელს, ვინაიდან დამთავრობა არ ეთანხმება ზედამხედველობის რეფორმირების საავადმყოფო ფონდისეულ ვარიანტს. ამ შემთხვევაში ეს პროცესი შედის ჩიხში. ანუ ნიშნავს საქართველოს ხელისუფლება დგას ფინანსური დახმარების შეჩერების რისკის ქვეშ. მიუხედავად ამისა, რომ მთავრობამ ეს იცის, მიუხედავად იმისა, რომ სამი თვეა, რაც საავადმყოფო ფონდმა ეს მიმოხილვა დადო და ხელს არ აწერს, ჯიუტად გაიყვანეს ეს პროცესი ბოლომდე. აი რკებით ასე ვთქვათ მიაწვნენ ხელების გადაღონვით, პარლამენტარების ასე ვთქვათ შეშინებით, რომელიღაც ასე ვთქვათ მოყაყანე ექსპერტების დემაგოგიით და ეს კანონი არის. არ მომჩი ალბათ არც იყო ხელების გადაგრეხო საჭირო, იმიტომ რომ კანონის მისაღებად საჭირო უმრავლესობა ყოველთვის მზადა იყო. მაგრამ ეს არის ყველა მომხრე. ყველა არის მომხრე. ძალიან დიდი რეპუტაციის დაკარგვის ფასად დაუჯდა ბევრი იმეს ეს. იმიტომ რომ პარლამენტში გაიტანო კანონი, რომელსაც უპრეცედენტო ზეწოლა ზდევდა საერთაშორისო ორგანიზაციის მხრიდან. მე არ მახსენდება არასდროს საქართველოში და არა მარტო საქართველოში, მე ვერ გავიხსენებ გარდა ეხლა საბერძნეთში მომხდარი აი ამ დეფოლტისა, რომ ყველა წამყვან საერთაშორისო ორგანიზაციას რაღაცა კოლექტიური ქმედებები განეხორციელებინო საქართველოს ხელისუფლების მიმართ და პარლამენტს და მთავრობას, საავადმყოფო ფონდმა, მსოფლიო ბანკმა, ევროპის რეკონსტრუქციის განვითარების ბანკმა მისწერა და ევროკავშირმა. ევროკავშირის წარმომადგენლებმა საქართველოში მისწერა ოფიციალური წერილი, რომ არ ეთანხმებოდნენ ისინი ეროვნული ბანკის აი ამ რეფორმირების აი ამ გეგმას.
და მიუხედავად ამისა, ვისაც პარლამენტი ამას იღებს და პარლამენტში არ არის მომხავად ოდიოზური ნაწილი და ეს ნაწილი, რომელიც დღეს კომიკური თემების მთავარი პერსონაჟები ხდება, ხომ? იქ არიან ადამიანები, რომლებსაც აქვს ამომავლო პრეტენზიები პოლიტიკაში დარჩენის. სერიოზული რეპუტაციული ზიანი მიიღეს მათ. ასე რომ პარლამენტში არ იყო ადვილი მისი გატანა, მაგრამ როგორც ჩანს, აი ასეთმა საპარლამენტო კონსოლიდაციამ იმძლავრა იმის გამო, რომ იყო დავალება, ასე ვთქვათ, ზემოდან. კარგი. ახლა აი თქვენი მეორე შეკითხვა იყო მთავარი, ხო? ვინ დაკომპლექტდება? ხო, ვისგან შეიძლება დაკომპლექტდეს? ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ეს ორგანო ხუთი კაცია შესავსები, ხო? ხუთი კაცია შესავსები, ორი ავტომატურად ივსება. ეს ორგანო ყალიბდებოდა დაახლოებით 20 წლის განმავლობაში. ბანდონო, ერთი კითხვაც უკაც რა, თუ ვერ განაგზავნოთ მაგის პასუხს. ამ შვიდკაციან შემოადგენლობას შეუძლია მიიღოს განაწყვეტილებები რა წესით. კი დირექტორსიც შედა ოპერატიულ მართვას ისახორციელებს გასაგებია, მაგრამ აი მათზე არის რამე დამოკიდებული, ასე შეიძლება ვთქვათ, ხმათა უმრავლესობით უყარონ კენჭი. რა თქმა უნდა, არის სადაც უმრავლესობა წყვეტს ბევრ საკითხს, იგი ბიუჯეტიდან დაწყებული სხვადასხვა ასე ვთქვათ ადმინისტრაციულ საკითხებს, მაგრამ უფროს ვერ ნიშნავს ეს ფოთაშოს. ეს მაინც და მაინც დიდი უფლებამოსილებითაც არ არის აღჭურვილი ეს საბჭო, იმიტომ რომ თავისთავად ეს სტრუქტურულად და ინსტიტუციონალურად არის ძალიან ცუდი. იმიტომ ეს არის, არ არის ეროვნული ბანკი, რომელიც არის კონსტიტუციური ორგანო, რომელიც არის საჯარო სამართლებრივი, ოღონდ გამტკიცებული მისი უფლებები კონსტიტუციით და სადაც არის მკაცრად გაწერილი თუ რა შეიძლება იმპიჩმენტით დაწყებული და უშუალოდ მისი უფლებამოსილების შეზღუდვა. თქვენ მიგაჩნდა პერსპექტივა აქვს საკონსტიტუციო სამართლოში ჩივილს ამ კანონის არაკონსტიტუციურობის გამო? კი, აქ და ამაზეც გეტყვით მაშინ. ხოლო რაც შეეხება თვითონ ზედამხედველობის აი ამ სამსახურს, ეს არის უბრალოდ ნებისმიერი ასეულობის საჯარო სამართლებრივი პირის მსგავსი ორგანიზაცია, რომლის მართლობელი სტრუქტურა არ არის ბოლომდე ჩამოყალიბებული. საბჭო ვერც ხსნის და ვერც ნიშნავს აღმასრულებელ დირექტორს. მას ასევე პარლამენტი ნიშნავს. ანუ საბჭოს როლი აქ ცოტათი ასე ვთქვათ გაურკვეველია, მაგრამ დავანებოთ ამას თავი, მიუხედავად ამისა საბჭოს პერსონალურ შემადგენლობას ექნება უდიდესი მნიშვნელობა. მოთხოვნა გაონის არის, რომ იქ უნდა იყოს წესიერი, პროფესიონალი, თავისი საქმიანობით გამორჩეული ადამიანი, მაგრამ დღეს რა ჭორებიც დადის. ისეთი გვარები და სახელები, ასე ვთქვათ, მოვისმინეთ, თუმცა კულუარებში რომ წარმოუდგენელია, სასაცილოც კი არის, სადაც რომელიღაც ისა რაქია ექსპერტებზე არის საუბარი, რომელთა რა კვალიფიკაცია, რამე წესიერებაში ყველა შეიძლება ეჭვი შეიტანოს. ანუ არ უნდა მოხდეს 20 წლის განმავლობაში. ანუ თუ გახსოვთ თქვენ, აი საშინელი პერიოდი, რაც დვალიშვილის პროცესკეტო პოლიტიკის სახელით იყო მოხსენიებული და შემდეგ გაუფასურდა ქართული ბალტის დაწყებული საავტო ფონდის მიერ საქართველოს სტაბილიზაციის პროგრამიდან მოყოლებული აგურ შენდებოდა საბანკო ზედამხედველობა საერთაშორისო დოკუმენტების, საერთაშორისო ნორმებისა და ბაზელის აი ამ შესაბამისი კომიტეტის საფუძველზე და მას გააჩნია საკმაოდ დიდი ტრადიცია. საქართველოში დაახლოებით 20 წელიწადია არ მომხდარა საბანკო კრიზისი. საქართველოში ყველა საბანკო, ასე ვთქვათ, ტრანსფორმაცია, ბანკების გაკოტრებაც კი რაღაც პერიოდში აივერდ ბანკიდან დაწყებული და ბოლო პერიოდში დაახლოებით 10-მდე ბანკი გადაიხურა, დაახლოებით 4-5 ჩემ პერიოდში, რომელსაც არავინ ვერც კი ვერავინ გაიხსენებს, იმდენად უმტკივნეულოდ მოხდა იგი მთლიანად ფინანსური სისტემის, ასე ვთქვათ, დაუზარალებლად. ამიტომ ამ ორგანოს გააჩნია ტრადიცია. ასე რომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, ვინ იქნება მისი უფროსი, ანუ პირდაპირ ადმინისტრაციული მმართველი. ეს უნდა იყოს საბანკო საქმეს ძალიან კარგი მცოდნე ადამიანი. ის შვიდი კაცი თავის წიაღიდან კი არჩევ, შეიძლება გარედან მოსულიც იყოს? არა, შვიდი კაცი, რა თქმა უნდა, გარედან არის მოსული. შვიდი კაცი. არა, ის შვიდკაციან კომისია მმართველს ირჩევს გარედან ასევე, თუ თავის წიაღიდან? არა, არა, შვიდი კაცი თავიდან, როგორც ეროვნულ ბანკში, თუ შვიდკაციანი საბჭო ერთ-ერთი აქედან ხდება ეროვნულ ბანკის პრეზიდენტი, აქ არის ყველაფერი. შვიდკაციანი საბჭო არის ცალკე, მაგრამ აღმასრულებელი არის გარედან დანიშნული ადამიანი, რომელსაც 7 წლის განმავლობაში შემდეგ ხელშეუხებლობის გარანტია აქვს. ამიტომ დიდი მნიშვნელობა აქვს, ვინ იქნება ეს აღმასრულებელი. მეორე უდიდესი მნიშვნელობა აქვს. სმენელი მივიღოთ პატარობა. ის მოიმარჯვეთ, გთხოვთ. გამარჯობა. გამარჯობა ბატონო ჩემო. გესალმები თქვენ სტუმარს, ბატონ რომანს. არის მოსამწუხარად. გვაინტერესებს ასეთი რა. როდესაც
სახონელი მზადდება, პროდუქტი მზადდება, თუ პროდუქცია მალფუჭებადია, თუ ხანგრძლივი გამოყენებისა, ყველაფერს აქვს თავისი ფაზი, ღირებულება. რა ხდება? დიდი ხანია ასეთი რამე წინათ არ იყო და ეხლა გუშინ მაგალითად მე ადრესს თუ ადრე უწევ გულისხმობ ასეთი რამეები არ ხდებოდა და გუშინ მაგალითად დღეს როგორც იყო ინფორმაციებში ბლუმბერგის სისტემით სამი საათისთვისო რა ქვია ლარი 2.2 მისულზე იყო და მე 1 საათი არ გასულა და 2:4 გადააჭარბა და ეს მაპატიეთ ახლა არ მინდა რა რაღაც საშინელი სიტყვები ვიხმარო მაგრამ იმას თუ ვიტყვი რა ფიორაძე სამაში რა ფიორა ბატონო რომან გიყავსოთ გულახდა ბატონო კარგი, კარგი მე განვარტავ თქვენ შეკითხვას, ეგ ინფორმაცია მეც წავიკითხე, შემიძლია მოიტანო უფრო ცოტა უფრო გაშლილა. არ დაუჯეროთ მაგ გაზეთს, რაც ეს წაიკითხეთ. შეიძლება ფაქტი რაღაც მოხდა, ხო, ინტერპრეტაცია არის აბსოლუტურად არასწორი. და ამ გაზეთში წაკითხული ეს ინფორმაცია, აგერ პატრიცემულმა ტელემაყურებელმა ზუსტად რადიოსეუნა ზუსტად გაიმეორა. ხო, იმიტომ რომ ეს ამ ინფორმაციის ამარაა დარჩენილი. ხო, და ამიტომ ინფორმაცია უნდა იყოს ალტერნატიული. და თან მაგ ინფორმაციას მაგ ინფორმაციის აქ დასადასტურებლად მიმართავენ ადამიანს ბატონ დონდარ ჭიჭინაძეს ის არის ახალგაზრდა ფინანსისტთა და ბიზნესმენთა ასოციაციის თავმჯდომარე რომელიც ამბობს რომ ვერ დაადასტურებს რომ აფიორა იყო მაგრამ ეჭვს რომ აფიორა იყო ადასტურებს აი ეს რამ არის ასე რომ ახლობეთ იმაშია რა 20-30 სტილში კარგი თავისთავად მოგეთ ეს არის ძალიან ესეთი რა ქვია მარტივი და მარტივი თემა რომელიც ეს არის სწორედ აი ამ საბანკო ზამხედველობის წინააღმდეგ მიმართული ბრძოლის ნაწილი და ნებისმიერი საბაბი რომელიც შეიძლება რაღაც სხვანაირი ინტერპრეტაციის საგანი გახდეს მოიშველიება ხოლმე და სულ რამდენიმე თითიდან გამოწეული თემა არსებობს და ერთ-ერთი ასე ამას მიაგნეს და ეს ბლუმბერგის თემა მე შემიძლია ახლა აგერ კომპიუტერი ჩაგერტოთ და დღესაც იქნება. ეს არის თავისუფალი საბაზრო ვაჭრობა. შედიხარ ბლუმბერგზე და მყიდველი და გამყიდველი ერთმანეთს ასე თქვა ეუბნება საკუთარ ფასს. შეიძლება კურსი დღეს რომელიღაც ეს კლიენტის ფულია. კომერციულ ბანკებს კლიენტი ავალებს, რომ მე აი დღეს მინდა სასწრაფოდ ვიყიდო დოლარი. იმპორტიორი ვარ და მე სადღაც საქონელი შემოვიდა და მე დღეს თუ არ მოვასწარი ანგარის წორება, ან ჯარიმა დამეკისრება, ანუ მე აუცილებლად ჭირდება დღეს დოლარი. და ის ეუბნება, როდესაც ჩვენ საჩქაროთ რაღაცა ჭირდება, მაშინ ხარ უფრო ასე ვთქვათ, ხელგაშლილი და მიდიხარ იმაზე, რომ შენ მიყიდო ასე ვთქვათ ცუდი კურსი. მეორე პირიქით. მეორე აი ამ ბლუმბერგზე ძალიან დაბალი კურსები შესაძლოა თუნდაც არის, ხანდახან ვაჭრობას კი ფიუჩერსული ვაჭრობა. არ არის გამორიცხული რომ ეს კურსი აი ამ თვეში, სექტემბრის თვეში, რომელიღაც გამყიდველმა კლიენტმა დაავალა კომერციულ ბანკს 3 თვის წინ და უთხრა რომ აი სექტემბერში მე ამა და ამ დროს მე მიყიდე ამა და ამ ფასად და მას დაახლოებით წარმოდგენილი აქ მითუმეტეს თუ ვენგარიშებთ რომ ტურისტული სეზონია, საავტო შემოდინებები უნდა იყოს, შეიძლება მან შეკვეთა მიცავდესაც ლარი ღირდა 2.24 და თავისი ჭკვით ვიფიქრა რომ შეიძლება ლარი 2.20-ს კი იყიდეს იმ პერიოდში და მოდით 2.20-ად მე მიყიდე ეს. უბრალოდ 2.20-ად გამიყიდე დოლარი. შეიძლება მას ეგონა რომ თუ იმ პერიოდში დოლარი უფრო მყარი იყო, ამ პერიოდში შეიძლება ასე ვთქვათ უფრო დასუსტებულიყო, თუნდაც სეზონურობის გამო და ეს შეიძლება იყოს ძალიან მიზერული თანხა. შეიძლება 10000 დოლარი შეიძლება 100000 შეიძლება 1000 დოლარი რაოდენობასაც აღნიშნოს ჩვენ. ბლუმბერგში რა ხდება? იწება ვაჭრობა და ამ ვაჭრობის შედეგი შემდეგ დღის ბოლოს, სადღაც 5-15 დააკლდება, ამ შედეგს იღებს რომელი ბანკი. არის მარტივი ფორმულა, რომ შეიძლება მე 10-მა ივაჭროს კურსი დაუშვათ 2.4, მაგრამ რომელიღაც და ძალიან პატარა თანხები, რომელიღაც 1-მა ივაჭროს დაუშვათ 2.3 კურსით და ფაქტობრივად მთელი ეს კურსის გასაშველების შედეგი აღმოჩნდეს სულ სხვანაირი. ამიტომ ერთ კონკრეტულ ასე ვთქვათ გარიგებაზე არ არის დამოკიდებული კურსის ფორმირება. კურსის ფორმირება დამოკიდებულია მთელი დღის განმავლობაში მიმდინარე ვაჭრობაზე. ასე რომ რაღაცის ძებნა რომ დაუშვათ ვიღაცა მაგას სპეკულაცია გააკეთა, იმიტომ რომ სპეკულაცია ბუნებრივია ყოველგან ხდება, მაგრამ სპეკულაცია რომელიც აზიანებს საბანკო სისტემას და აზიანებს საკუთარ თავს, ხო აი ხომ ბანკები ვაჭრობენ ხომ? ერთმა ბანკმა ისპეკულირა და მეორე საჯობა ჭკუაში
და თუ მოიგო მეორის ხარჯზე იგებს, მაშინ ეს მეორე ადგება და პირველის ხარჯზე უნდა მოიგოს. ან გარიგება ხდება, ერთ მომენტში კი ბატონო შეიძლება ძირითადად ჩვენი 20 ბანკიდან 15 ბანკი ნაკლებად ვაჭრობს, 5 დიდი ბანკი ვაჭრობს. მაგრამ ბანკები თავისი ფულით ხო არ ვაჭრობენ? თავისი ფულითაც ვაჭრობენ ხანდახან, მაგრამ ბანკს აძლევს კლიენტი დავალებას. ხო. ამიტომ გამოდის რომ ბანკები მაშინ უნდა შეიკრან ათასობით კლიენტთან, რომელსაც ჭირდება დოლარი იმ მომენტში პირიქით ლარის გაყიდვა. ასე რომ არ არის მარტივი, მაგრამ ყოველთვის შეიძლება აი ამნაირი თემების რაღაც წინ წამოწევა, რათა გაამართლონ თავარი. თავარი ეს არის პოლიტიკური ბრძოლა ეროვნული ბანკის ხელში ჩასაგდებად, რომელიც განახორციელა მართლმა ხელისუფლებამ წარმატებით, ნაწილობრივ ჩაიგდო ისი ყველაზე ადმინისტრაციული ასე ვთქვათ ორგანო, რომელიც გააკონტროლებს კომერციულ ბანკებს და მის კლიენტურას, გახდება კიდევ ერთი დამატებითი ასე ვთქვათ ძალოვანი ბერკეტის მფლობელი, თავრობამ თავის დაქვემდებარებაში გადაიტანა ფინანსური მონიტორინგის სამსახური. გადაიტანა საგადასახადო სამსახური და ასე შემდეგ. გამარჯობა, უკაცრავად ცოტა გავაგებდით. გამარჯობა. ბატონო რომან. ალო? გისმენთ ძანეთ, მოგესალმებით. ეთერში ხართ. მოგესალმებით. ბატონო რომან. ეროვნულ ბანკს რომ არ გაეცა ხოლმე კომერციული ბანკებისათვის სესხები დაბალ 4%-იანი დისკონტით და ისინი კიდევ 25% ზირას გასცემდნენ მერე, ანდა არ გაეცა დოლარებში და გაეცა ევროვნულ ლარებში კურსით, რა მოუვიდოდა დღეს 2.48 არის ჩვენი ლარის ხირებულება დოლარის მიმართ აი ამ მდგომარეობას? კი ბატონო, გიპასუხეთ. Ну, როცა ამბობენ არსებობს რამდენიმე თითიდან გამოწვეული თემა, რომლითაც ამართლებენ აი ამ ეროვნული ბანკის მიმართ ასეთ კამპანიის წარმოებას და ზედამხედველობის გამოყოფას, ერთ-ერთი არის ეს რეფინანსირების შესაძლებლობის და მისი განაკვეთის და ძალიან მარტივად რო ვთქვა, რეფინანსირების განაკვეთი, ანუ პროცენტი, რომლითაც კომერციულ ბანკებს ეროვნული ბანკი აძლევს ფულს, არის ერთ-ერთი ინსტრუმენტი ფულის მასის რეგულირების. თუ ეროვნული ბანკი პროცენტს გაუძვირებს, ანუ ამ ეგრეთ წოდებულ რეფინანსირების განაკვეთს გააძვირებს, ეხლა ამას აკეთებს ეროვნული ბანკი, კომერციულ ბანკებს სესხი უძვირდებათ და მათ არ აქვთ სტიმული აიღონ მეტი ფული სესხი. ამ პირიქით, თუ კი აიღებენ, მაშინ კომერციულ სექტორზე ისინი გაასესხებენ უფრო მეტი რაოდენობით, ხოლო უფრო მეტი პროცენტით, ხოლო როცა მაღალი პროცენტია, კომერციულ სექტორს არ აქვს ინტერესი სესხის აღების. ანუ რეალურად თქვა, რომ ეკონომიკას ამით ეროვნული ბანკი შეგნებულად აჩერებს ინფლაციის თავიდან აცილების მიზნით. და ეს არის ერთ-ერთი მექანიზმი, რომელსაც იზრდება და ამ შემთხვევაში ლარის დევალვაციის თავიდან ასაცილებლად. სწორი, მაგრამ იმ შემთხვევაში თუ ქვეყანაში ინფლაცია დაბალია და დიდი სავალუტო შემოდინებებია და ნასლად ლარის გაუფასურებისა არის გამყარების ტენდენცია, მაშინ ეროვნული ბანკი პირიქით, თუ ეხლა 6%-ია კომერციული ბანკებისათვის მისაცემი სესხის პროცენტი, იყო დრო შარშანწინ რომ ეს დასულიყო 2%-ამდე. ანუ პირიქით, კომერციული ბანკი უფრო თავის ეროვნული ბანკი უფრო თავისუფლად აძლევს ფულს კომერციულ ბანკებს, რათა მან მოახდინოს მისი ეკონომიკაში გადატანა და ეკონომიკური ზრდის წახალისე. აი ესე რეფინანსირების დელი ფილოსოფია და მისი პროცენტების დაწევა. სწორედ ამაზეა დამოკიდებული საქართველოს რეფინანსირების განაკვეთის დაწევა და დაწევა დიდ გავლენას არ ახდენს, იმიტომ რომ ძალიან მცირეა ჩვენი სავალუტო ბაზარი, ხოლო ამერიკაში 9% აწევას დელფსოფლიო მიმითელოდება ან დაწევას და ის უზარმაზარ გავლენას ახდენს სოფლიო ბირჟებზე. მაგრამ ჩვენთან მოდი ვთქვათ, რომ რაღაც ზემოქმედების მექანიზმი ამ ინსტრუმენტსაც გააჩნია. მეორე არის სადავო თემა, რა რაოდენობის სესხი უნდა გასცეს რეფინანსების განაკვეთს? სესხს აქ თავისი ასე ვთქვათ ვადა. თუ ეს არის დაუშვათ ერთწლიანი სესხი, ბუნებრივია, როდესაც ეროვნული ბანკი კომერციულ ბანკს აძლევს ერთი წლით, ეს რა თქმა უნდა, ეს არის გრძელვადიანი საკრედიტო დაბანდება და ბუნებრივია, რომ ეს გადის ეკონომიკაში და ზრდის ფულის მასას. თუ ინფლაციური მოლოდინი არ არის, მაშინ კარგია ეკონომიკა სტიმულს აძლევს, მაგრამ თუ არსებობს ინფლაციური რისკები და დევალვაციის რისკი, როგორც დღეს, ეს არის ცუდი.
ანუ რაც უფრო მეც მიცემ კომერციულ ბანკს არის ცუდი, ოღონ გააჩნია ვადიანობას. შეიძლება თუ სამთვიანია, ну შეიძლება უფრო მეტი იყოს. მაგრამ დღეს ეროვნული ბანკი და მრავალი წლის განმავლობაში რაც ეროვნული ბანკი არსებობს, მიმართავს მხოლოდ და მხოლოდ ერთ მექანიზმს. აზერს ერთ დღიან სესხებს, ან აზერს ერთ კვირიან სესხებს. ამას ქვია მოკლევადიანი ლიკვიდურობის მართვა. ლიკვიდურობა არის ფული. კომერციულ ბანკს აქვს ფული, სადღაც დაბანდებული ბიზნესში, სახაზნო ვალდებულებებში და კლიენტი მოვიდა და მას შეიძლება რაღაც გადაიწყოს განხორციელება და მან ისიც რომ ხვალ ფული შემოუვა, მაგრამ დღეს არ აქვს და მიმართავს ეროვნულ ბანკს, სესხულობს ამ ფულს და გადაიწყოს. ორი მსმენელი. და რომ დავამთავროთ ეს ბოლომდე გასაგები იყოს. კარგი. მაგრამ ზდის თუ არა ეს ფულის მასას? რა თქმა უნდა, ფულის მასას ზდის. მაგრამ აქ არ შეიძლება გაჭერება მხოლოდ ამ თემაზე. სამაგიეროდ ეროვნულ ბანკს აქვს უამრავი სხვა ინსტრუმენტი, ეროვნულ ბანკს აქვს თავისი სერტიფიკატები, რომელიც წყიდის კომერციულ ბანკებს და აქეც ესხულობს ფულს. ეროვნულ ბანკმა ერთი ხელით გაასესხა, მეორე ხელით ისესხა. და მეორეც, თუ გასესხება უფრო მეტია, ვიდრე ესესხება და წმინდა დავალიანება თუ შეიძლება ასე ვთქვათ, კომერციული ბანკების, ეროვნულ ბანკის მიმართ მაინც ზედმეტია, აქ უკვე სხვა ინსტრუმენტები ერთვება. რა ხდება საგადასახადო სისტემაში? რა ხდება ბიუჯეტში? როგორი არის ფულის მასის კონტროლი? იზრდება თუ არა ეკონომიკა და შესაბამისად ფულის მასა? ფულის მასა, ეგრეთ წოდებული სარეზერვო ფული, ასე რომელსაც აკონტროლებს ეროვნული ბანკი, ანუ ფული რომელიც გვაქვს ჯიბეში, რომელიც არის კომერციულ ბანკებს და რომელიც არის ანგარიშებზე. ესე იგი, ეს გაიზარდა მხოლოდ 2.5%-ით. მთელი ერთი წლის განმავლობაში მეორე M2 ფული უცხოური დეპოზიტების გარეშე ვალუტა ფაქტობრივად გაიზარდა ინფლაციისა და ეკონომიკის ზრდის ტემპის შესაბამისად. ანუ ერთი წლის განმავლობაში აბსოლუტურად ნორმაში იყო ფულის ის რაოდენობა, რომელსაც აკონტროლებს ეროვნული ბანკი და რომელიც გავლენას ახდენს ინფლაციაზე და დევალვაციაზე. ამიტომ თავი ის კერ არის, შენ მოკლევადიანი ლიკვიდობის რამდენი გაიცემ. თავია რამდენი ფული მოძრაობს მთლიანად ეკონომიკაში. ასე რომ ამ კუთხით უნდა მივიდგეთ. თუ სამხრივად მივუდგებით, მაშინ ყველაფერი შეიძლება თქვა რომ ან ცუდი ან კარგია. კომპლექსური მიდგომია ეს და ეროვნული ბანკის როლი რა არის? ფლიანობაში როგორც არის ერთად ერთი. ეს არის ფულის მასის კონტროლი. თუ ფულის მასა არის ზომის ფარგლებში, ის ფულის გაცემის მექანიზმს მიმართავს თუ ფულის ამოღების მექანიზმს, ეს მისი საქმეა. მსმენელები ისევ გამარჯობა. გამარჯობა. დიახ. ბატონებო, მე გვიან ჩავერთე, ბოდიშ ვიყვი თუ შეკითხვაზე პასუხი ყო იყო და აი ბატონ რომანის აზრი მაინტერესებს. პრეზიდენტმა რო ვეტოდა ეროვნული ბანკის სახელმწიფო კანონს და პარლამენტმა არ გაითვალეს და მიიღო. გლეხურად რო ვიკითხოთ, რომელი ამ შემთხვევაში მართალი ბატონ რომანის აზრი მაინტერესებს. ერთი მსმენელიც გამარჯობა. გისმენთ? ალო. დიახ, ეთერში. ალო. ა დაშორდით რადიო მიმღებს, თორე ვერაფერს ვერ გავიგებთ. დაშორდით რადიო მიმღებს, ან ჩაუწიეთ? ახლა გესმის? ახლა ისმის, კი. რადიო მიმღებს დაუწიეთ უკაცრავად. ხო, კი, ესე მომისმინეს ერთი ბატონ ზონას მიეცით რა, ყურმელი თუ რაღაცა და ყურმელი არ არის პრობლემა, თელსა ვინც უსმენს, ათასობით მოქალაქეს ესმის თქვენი ხმა ახლა გისმენთ? ესმის ბატონო, რასაკვირველია? ხო და მაგკაცი არის არარაობა და ტუტუ. აჰა, ამის სათქმელად რეკავთ, ხო? შეგიძლიათ აღარდარეკოთ დღევანდელ გადაცემაში მომავლებში და არეკეთ. კარგი. კარგი, დავეხსნათ ამ ამბებს. ხო, ну ესე იგი რაც ბზანა პირველმა რადიო სპეციალმა გლეხურად აგვიხსენეთ რომელია ეს მართალი. ცოტა დაგვიანებით შემოგვიერთა ამაზე უკვე ვილაპარაკეთ. რა თქმა უნდა, სწორი იყო პრეზიდენტი, რომელმაც ვეტო დაადო ამ კანონს. მთელი ეს ისტორია, რაც ეროვნული ბანკის ზედამხედველობის გამოყოფას უძღოდა წინ, ეს იყო ინტრიგა მიმართული რაღაც პოლიტიკური ჯგუფის პირადი ინტერესების გასაძლიერებლად. ეს ინტერესი, რა თქმა უნდა, არის პოლიტიკური ინტერესი და საბოლოო ჯამში ეს იყო უპასუხისმგებლო ქმედება, რომელმაც გამოიწვია ეროვნული ბანკის დასუსტება და მთლიანობაში მოსახლეობას გაუჩინა უნდობლობა სახელმწიფო ინსტიტუტების მიმართ. ანუ უკვე ესეთ ვითარებაში, როდესაც ლარი უფასურდება, შეიძლება ხვალ ინფლაციური პრობლემა დადგეს, ვიღაცას ხომ უნდა დაუჯეროს, ასე ვთქვათ, ხალხმა. ანუ სიტყვასაც აქვს თავისი ფასი. აი ამ ლარის დევალვაციაში ესეთ აჟიოტას, უნდობლობას, მოუზომელ სიტყვას და ინტრიგებს აქვს საკმაოდ დიდი წვლილი და მე ვიტყოდი დაახლოებით სადღაც 10%-ამდე წვლილი აი ამ დევალვაციაში. სწორედ აი ამ უნდობლობის ფაქტორია. დღეს ეროვნული ბანკის წარმომადგენელი რომ გამოვიდეს, იმდენად არის იგი კომპრომეტირებული პარლამენტისა და მთავრობის მხრიდან, რომ მის სიტყვას უკვე წონა არ აქვს. უკვე არენდობიან. ეს იმას ნიშნავს,
მთავრობას ისედაც არენდობოდნენ დიდი ხანია. ეს იმას ნიშნავს, რომ ადამიანი, რომელსაც ჩაუვარდება ხელში ხელფასი, თუ მას არ ჭირდება დახარჯვა სწრაფად, ან ახლო მომავალში არაპირებს რაღაც შენაძენის გაკეთებას, ის ფიქრობს თუ როგორ შეინახოს იგი დოლარში. ეს არის ყველაზე ცუდი, რაც აი ამ ფსიქოლოგიური, აი ამ ნეგატიური ფონის შედეგად წარმოიქმნა. ეს უკვე ფაქტობრივად ასუსტებს ეროვნულ ვალუტას და ქმნის მუდმივი დევალვაციის საფრთხეს, აი მუდმივად, აი პერმანენტურად ნაშოვნი ფული სხვა ვალუტაში გადატანის გამო. ამაში პირდაპირ დამნაშავე არის ის ადამიანები, რომლებმაც წამოიწყეს ეს ინტრიგა და ძალიან სწორი იქნა საქართველოს პრეზიდენტმა, რომ გამოიყენა ვეტოს უფლება. შეიძლება იკითხოთ კი, მაგრამ ხო დაიძილია ეს ვეტო და მაშინ რატომ უნდა ყოფილიყო მთელი ეს თვეები? ხო, როგორც პოლიტიკური გაფრთხილება. მაგრამ ეს იყო გაფრთხილება, ეს იყო ბოლო გაბრძოლება. ხო შეიძლება რომ ამ ერთი თვის განმავლობაში ვიღაცა გონს მოეგოს. ხო შეიძლება რომ პოლიტიკური რაღაცა სიტუაცია შეიცვალოს პარლამენტში. ხო შეიძლება რომ პარლამენტში ვიღაცას გონება გაუნათდეს, იფიქროს თავის მომავალზე, თავის რეპუტაციაზე. ამიტომ ვეტო ეს არის ნორმალური კონსტიტუციური ინსტრუმენტი, რომელიც პრეზიდენტმა გამოიყენა ასე ნორმალურად. მაგრამ არსებობს მეორე ასე თუ ამ თემის გაგრძელებაც. როგორც ამბობენ, საკონსტიტუციო სასამართლოში გახდება გასაჩვირებული ეს კანონი. და აქ არის ძალიან საინტერესო მომენტი. ის რომ ჩვენს კონსტიტუციაში ცალსახად წერია, რომ ეროვნული ბანკი არის საქართველოში ფინანსური სტაბილურობის გარანტი და მისი განმახორციელებელი ორგანო. შეიძლება ვიღაცამ თქვას, კი, მაგრამ ხომ არ წერია, რომ მხოლოდ ეროვნული ბანკია და რას უშლის ასე თქვა, მისი ცალკე ყოფნა. კი, ბატონო, არაფერი პრობლემა და სწორი ლოგიკაა, მაგრამ აქ წერია, რომ ეროვნული ბანკიც არის აი ამ უწყების გარეთ გაყვანის შემთხვევაში ეროვნულ ბანკს ეკარგება მისთვის კონსტიტუციურად მინიჭებული უფლება. ამიტომ თუ ამნაირი კანონის მიღება უნდათ, ჯერ უნდა მოეხდინათ ცვლილება კონსტიტუციაში და არ უნდა ყოფილიყო ეს ჩანაწერი და ამის შემდეგ შეიძლება ყოფილიყო უკვე მიღებული სხვადასხვა გადაწყვეტილება. სხვადასხვა მეორე შეკითხვაც ასეთია, ცოტა დემაგოგიური. კი, მაგრამ სხვა განაცხომასი არის. მე შევიწავლე სხვა ქვეყნის კონსტიტუციები. დაწყებული რუსეთით, დამთავრებული პოლონეთით, სადაც ზედამხედველობები ცალკეა. კონსტიტუციაში არ წერია ეს. ფინანსური სტაბილურობის ერთ-ერთი, ასე ვთქვათ, განხორციელებელი ერთ-ერთი ეროვნული ბანკია, ეს წერია მათ ორგანულ კანონში და თუ კი რაიმე ცვლილების განხორციელება უნდა, ორგანულ კანონში ცვლილებით აკეთებენ მას და არა კონსტიტუციით. რუსეთში საერთოდ არ არის ნახსენები რუსეთის ცენტრალური ბანკის კანონში ფინანსური სტაბილურობის ფუნქცია ეროვნული ბანკის მხრიდან. ამიტომ რუსეთში ეს ორგანო ცალკეა. და კიდევ ერთი შეკითხვა იყო. კი, მაგრამ წინა ხელისუფლების დროსაც ხომ მოხდა გამოტანა ძველი ხელისუფლებისას? მაშინ თუ შეიძლებოდა მისი ეროვნული ბანკიდან გამოტანა, ახლა თუ არ შეიძლება? კი, ბატონო, მაშინაც მოხდა შეცდომით. და ვინმეს რომ ეჩივლა საკონსტიტუციო სასამართლოში, მაშინ არ არის გამორიცხულო საკონსტიტუციო სასამართლოს, ბოთ გაეოქმებინა პარლამენტის ეს კანონი. ამიტომ პერსპექტივა რა არის? პერსპექტივა არის ის, რომ საკონსტიტუციო სამართლომ შეიძლება კვლავ დააბრუნოს ეროვნული ბანკის შემადგენლობაში ზედამხედველობა. ოღონდ არის ერთი პატარა შემაკური ჩანაწერი აქ, რომ ამ კანონში, რომელიც ახლა მუშაობს, წერია, რომ იგი არსებობს ეროვნულ ბანკთან. ხომ? არ არსებობს ეროვნულ ბანკთან, არ ექვემდებარება ეროვნულ ბანკს, არავით არის ზემოქმედება ეროვნულ ბანკს ამ ორგანოზე არა. გარდა იმისა, რომ საბჭოში ორი კაცია, მაგრამ ეროვნული ბანკის საბჭოში პრეზიდენტი შეიძლება სხვა საბჭოებშიც იყოს, ეს არ ნიშნავს დაქვემდებარებას და მისი უფლებამოსილების განხორციელებას და ფორმალური ჩანაწერი არსებობს. ამიტომ საკონსტიტუციო სასამართლომ უნდა იმჯელოს, ეს ჩანაწერი რეალურად ასახავს კონსტიტუციით მინიჭებულ უფლებას, თუ ეს ჩანაწერი არის ფორმალური და ასე ვთქვათ, თვალის სახელისთვის არის გამოყენებული. კი, ბატონო, ეხა შევეხოთ ერთ საკითხს. ეს არის რთველის პრობლემა. ჩვენ ხედავთ, მე აღარ შევდგებით არების აღწერას, ანუ დაინტერესება მოქალაქეებმა ან იციან, ან თავიანთ წარმოდგენა აქვთ სიტუაციაზე, რაც უპირატესად კახეთშია შექმნილი ყურძნის ეგრეთ ჩაბარებასთან დაკავშირებით. გაყიდვასთან, მოდი პირდაპირ ვთქვათ, იმიტომ რომ ჩაბარება ეს არის საბჭოთა ტერმინი. არ ვიცი წარაბარებს შეთხოვნის გაყიდვა. უკეთესად, ვიდრე ერთმა ჩემმა კოლეგამ დასვა შეკითხვა, მე ვერ დავსვამ, ამიტომ წავიკითხავ მის შეკითხვას. ეს ყურძენი თუ არც სახელმწიფოს უნდა, არც ქარხნებს და ვერც თვითონ იყენებენ გლეხები, რატომ მოხავთ? ხო, ეს არის სწორედ იმ ანკერი აგრარული პოლიტიკის შედეგი, სადაც ჩაიყარა 1 მილიარდი და მეტი სოფლის მეურნეობაში. ეს იყო ხნა, თესვა, რაღაც სხვა სუბსიდიები, ვენახების, ასე ვთქვათ, მევენახეებისათვის მეღვინეობაში დამატებითი თანხების მიცემა,
ყველაფერი რეალურად ამთავრდა იმით, რომ საქართველოში იწარმოება სავალი, რომელიც არავის უნდა. დღეს ამბობენ, რატომ არის ფასი ასეთი. დღეს ფასი დაახლოებით თეთრკურზენზე არის სადღაც 65 თეთრი. 60 თეთრი. ამ 60 თეთრში 35 თეთრი არის სუბსიდირება. ანუ მთავრობის მიერ წამატებული ფული. ნაჩუქარი ფული. გამოდის. გამოდის რომ ეს არის 25 თეთრი, მაგრამ ესე იგი, მაგრამ დღეს ამ ყურძენს ყიდულობს არა კერძო ბიზნესი და კერძო ქარხნები, რომელსაც არ ჭირდება ნანა ჩაუწვა საქონელი მთავრობის დამსახურება, რომ აძლია შარშან უზარმაზარი სუბსიდია უკვე პირდაპირ ქარხნებს. ქარხნებს აეძულა რომ ეწარმოებინა ღვინო და ეს ღვინო რუსეთში ვერ გაიყიდა და ეს ჩაწოლილი საქონელია. მთავრობა ჩუქნიდა. მაგვინებს. თუმცა თუ შეინახავ ის სარდაძველდება, ხო? აა, როგორ მოხდა? კარგად თუ შეინახავ. კი, არა. ნუ, ხო, კი ბატონო, შეინახავ, მაგრამ საგვე წელს არ ჭირდება. წელსად განაწილება წელს და გელეხები ფაქტობრივად გააღატაკეს. მაგრამ თუ დაუმატებთ იმ ფაქტს, რომ ხუთი სახელმწიფო საწარმო იბარებს ყურძენს, რომელიც არაფერში არ ჭირდება მას. იმიტომ რომ ჩაიბარა ყურძენი, რა უნდა გააკეთოს? ან უნდა გადაამუშავოს ზმარად, ან უნდა გამოხადოს სპირტად. შემდეგ ეს მეტი უნდა შეინახოს, დანახაჟებელი უზარმაზარი, ორჯერ ძვირი და სამჯერ ძვირი უცხოდან შემოტანა და საბოლოო ჯამში ვერავინ ვერ გაიგებს, მე რითქვია სპირტი აორთქლდაო და რამდენი ჩაიბარეს ყურძენი იმასაც ვერ დავადგენთ. ეს არის პირდაპირი მიწერების და კორუფციის წყარო. ანუ სახელმწიფო ყიდულობს იმას, რასაც არავინ არ ყიდულობს. აი ამ ხუთი სახელმწიფო ქარხნის შესყიდულ ფაქტორს თუ გამოვაკლებთ, რეალურად 20 თეთრი ის დღეს ისა. რა ქვია, თეთრი ყურძენი და სადღაც თქვა 40-60 თეთრი წითელი. ანუ რეალ ფაქტობრივად თავრობის აი ამ შარშანდელი აგრარული პოლიტიკის შედეგად წელს სოფლის მეურნეობის ეს დარგი გაკოტრდა. დღეს ერთი ბოთლი წყალი 5ჯერ მეტი ღირს, ვიდრე რეალური საბაზრო ღირებულება დაუშვათ იგივე 1 იმისა. კილოგრამი 5ჯერ არა, დაახლოებით 100 ლარი. ო ორჯერ მეტი. ანუ რის შედეგი იყო ეს? ეს ის შედეგი იყო, რომ საარჩევნო დაპირებები, როგორც დენის ფასი დააკლეს, ასევე ყურძნის ფასი ააგდეს. მეორე რეკლამა, რომ აი ახლა ჩვენ სამუდამოდ შევდივართ რუსულ ბაზარზე. არადა უკრაინაში პროცესები დაწყებულია, ომი დაწყებულია, ყირიმი დაიკარგა, დონბასი დაიკარგა, უკრაინის ბაზარი შეიზღუდა და რუსეთს ნემუქრებოდა სანქციები და მე რეალური სანქციები მიიღო რუსეთმა, რუსეთის რუბლის და ორმაგი დევალვაცია არ ეღვინებოდა და არ ეღვინებოდა რუსეთს და რუსეთში ორმაგად ღვინის ფასი არ გაზრდილა, ხოლო რუსეთის რუბლი ორჯერ დაეცა. ეს იმას ნიშნავს, რომ ქართველი მირონებისათვის რუსული ბაზარი გახდა წამგებიანი. ამიტომ აი ეს ხელგაშილად მათ შექმნილი პროდუქცია დღეს აგერ ჩაუწოდ ბაზარში. მეორეც რუსეთის ბაზარი რატომ დაუჯერეს თავრობას? იმიტომ თავრობა ხო მათ არ უხშავს გზებს სხვა ქვეყნებისგან სხვა ბაზრებისგან. თავრობამ სტიმული მიცა მათ. თავრობამ იმის გამო, რომ გლეხებს მისათვის ესიამოვნებინათ, თავრობამ სუბსიდირება განახორციელა ღვინის ქარხნების. წელს ხანარად არის, წელს პირდაპირ აძლევს გლეხს. ეუბნება ჩააბარე შენ 1 კილო ყურძენი მე 35-ს დაგიმატებ. მაშინ გლეხს კი არაძლევდა. პირდაპირ ღვინის ქარხნებს მიცა და უთხრა, აი თქვენ ფული და იყიდეთ გლეხებისაგან და ის მეღვინე გახარებული იყო, იმიტომ რომ მეღვინე გლეხისგან ის ყიდულობდა სიმბოლურ ფასად, რაინაღლებოდა სახელმწიფო ფული ჩაუდო და რაღაც დანახარჯებს ცოტა წამატებული საბოლოოდ მაინც ეგონა რომ მოგებით გაყიდდა. მოკლედ ჩაშა ყველა მაყופილი იყო როგორც ვთქვა. მაშინ გავა საშუალოდ და როცა ვამბობთ რომ ყურძნის ფასი რატოა დაბალი, მოდი ვთქვათ მაშინ შარშანდელი ფასი და წევანდელი ფასი დავაჯამოთ. ორწლიანი ბიუჯეტი შევქნათ და ჩვენ დავინახავთ რომ ფასი ცოტა განსხვავებულია. ანუ შარშანდელმა ფასმა ჩაკლაპა დღევანდელი ფასი. მთელი უბედურება ამაში ის არის, რომ რუსული ბაზარი ეს ნიშნავს ქართული უხარისხო ღვინის წარმოების აღდგენას. რუსული ბაზარი არის უზარმაზარი ბაზარი, რომელშიაც ადგილზე ხდება ფალსიფიკაცია, აქაც ხდება ფალსიფიკაცია, რაოდენობაზე გადადის აქცენტი და ნასვათ იმისა, რომ ჩვენ ხარისხიან ევროპულ ბაზრებზე შევიდეთ. ნასვათ იმისა, რომ ჩვენ წავიდეთ იმავე კონცეფციით, როგორც წავიდა იგი ლათინური ამერიკის ქვეყნები, როგორც წავიდა ჩილე, როგორც წავიდა არგენტინა, რომელიც ჩამოჭა ნაწილი ქართული მეღვინეების. ხო, ნაწილი, რომელიც ევროპულ ბაზარზე მუშაობს და არა. ციყურება, მაგრამ მხოლოდ ბიზნესი ვერ გაიკვლევს ბაზარს. ძალიან დიდი რეკლამა ჭირდება მას.
უზარმაზარი რეკლამა და უზარმაზარი მხარდაჭერა ჭირდება სწორედ ხელისუფლების მხრიდან. რათა ნდობა იყოს და სახელი გაჩნდეს ქართული ღვინის. ამიტომ მცირე ბიზნესი შეუძლია რომ რეკლამა გააგასიოს ერთი ქალაქის ან ერთი მაღაზიის ან რაღაც სუპერმარკეტის მასშტაბით, მაგრამ ქართული ღვინის სახელი თავში ისტორიით ქვეორები დაწყებული და პირველი ქართული ღვინის დამზადების ტექნოლოგიით ამ თავრობა უნდა შეხმას. ნასვლად იმისა რომ გასულიყო, ეხლა მისასალმებელია ჩინეთის ბაზარზე გააქტიურდა. და ძალიან გამიხარდება თუ თავისუფალი ვაჭრობა იქნება ჩინეთთან. არ მჯერა სხვათა შორის ზოგი. ყოველთვის ისინი რაღაც განცხადებები გაკეთდება და მე ეს ხოლმე ავიწყდება ხოლმე. ამიტომ ჩინური ბაზარი, ინდური ბაზარი, მაგრამ ნომერ პირველი ჩვენი ამოცანა არის ჩვენი ევროკავშირისა და ამერიკის შეერთებული შტატების ბაზარზე ზრუნვა და რუსეთის ბაზარზე უნდა იყოს ძალიან შეზღუდული რაოდენობით. ეს არ უნდა აღემატებოდეს ჩვენი ღვინის ექსპორტის დაახლოებით 10-15%. დიდი მადლობა ბატონო რომან, საქართველოს ეკონომიკური განვითარების ცენტრის დამფუძნებელი და ხელმძღვანელი რომან გოცირძე იყო ჩვენი სტუმარი, ნინო რამიშვილი პროდიუსერი, დღევანდელი გაცების თინა ასამბაძე ხმის რეჟისორი, დავით პაიჭაძე უცხოებოდა პიკის საათს. ნახვამდის. საღამოს პიკის საათი. საინფორმაციო ანალიტიკური პროგრამა. დავით პაიჭაძესთან ერთად.